რატომ არის სასამართლო მნიშვნელოვანი ჩვენთვის? Საზოგადოებაში თანაცხოვრებისას ადამიანებს ხშირად გვაქვს კონფლიქტი ერთმანეთთან ან სახელმწიფოსთან. Უთანხმოების მიზეზები შესაძლოა მრავალფეროვანი იყოს. Გაგვათავისუფლეს სამსახურიდან. Განქორწინება გსურს, თუმცა მეუღლესთან ვერ ვთანხმდებით შვილთან დაკავშირებულ უფლებებსა და ვალდებულებებზე. Პოლიციამ უსაფუძვლოდ დაგვაჯარიმა. Პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც ზღუდავს კონსტიტუციით დაცულ ჩვენს უფლებას. Მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში და ასე შემდეგ. Სასამართლო არის ადგილი, სადაც დამოუკიდებლად, მიუკერძოებლად და მშვიდობიანად უნდა გადაწყდეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი პრობლემები. Მოსამართლე კი არის სპეციალური განათლების მქონე ადამიანი, რომელმაც ფიცი დადო, რომ დაიცავს კანონის უზენაესობას და განმარტავს, რას ამბობს კანონი, დაირღვა თუ არა ის და როგორ აგებს პასუხს კანონის დამხვევი. Როგორ იცავს სასამართლო კანონის უზენაესობას და ჩვენს უფლებებს? Დემოკრატიული სახელმწიფო დაფუძნებულია კანონის უზენაესობაზე, სადაც ხელისუფლება სამშტოდ არის დაყოფილი. კანონმდებელი, პარლამენტი, ქმნის კანონს. Აღმასრულებელი, მთავრობა, აღასრულებს კანონს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Სასამართლო განმარტავს კანონს და იყენებს მას კონკრეტული დავის გადაწყვეტისას. Სამივე შტოს საკუთარი განსხვავებული უფლებამოსილებები და მოვალეობები აქვს. Ამასთანავე ისინი აკონტროლებენ ერთმანეთს, რათა რომელიმე მზედმეტი ძალაუფლება არ მოიპოვოს და საბოლოოდ ჩვენი უფლებები გაუმართლებლად არ შეზღუდოს. Ამ პროცესში განსაკუთრებული როლი სასამართლოს აქვს. სასამართლო ფარია, რომელმაც უნდა დაიცვას კანონის უზენაესობა, კონსტიტუცია და საბოლოოდ ჩვენი უფლებები და თავისუფლებები ნებისმიერი პირისგან, ვისაც მათი დარღვევა შეუძლია. Სასამართლომ უნდა უზრუნველყოს, რომ კანონმდებელმა და აღმასრულებელმა იმაზე მეტი ძალაუფლება არ მოიპოვონ, ვიდრე ეს კონსტიტუციით და კანონით არის დადგენილი. Სასამართლო ჩვენს და მთლიანად საზოგადოების ინტერესებს, ჩვენი უფლებების ეფექტიანად დაცვას ემსახურება.